იცოდით, რომ დედამიწაზე ცხოვრობს 6-თათიანი კატა, ან რა სიტყვით 2-სახიან კატაზე, რომლის ანალოგიც არ არსებობს. გასაკვირი არაა, რომ ასეთი ფუმფულა ცხოველები ძალიან პოპულარულები არიან, რადგან ასეთი რამ მილიარდში ერთხელ ხდება. დღევანდელ ვიდეოში მინდა გიჩვენოთ ყველაზე გამორჩეული კატები. ამორფეხა კატას ზედმეტ სახელად იხვს ეძახიან. ნამდვილად უცნაური სახელია კატისთვის, მაგრამ არც კატაა ჩვეულებრივი. სამწუხაროდ მას არ აქვს 2 წინა თათი, ამის გამო მან დიდი ხანია რაც უკანა თათებით გადაადგილება ისწავლა. ის მოგვაგონებს პატარა ფუმფულა დინოზავრს. კატა ძალიან კარგად უგებს სხვა ცხოველებს, ასევე დიდი ხანია რაც კივებზე გადაადგილება ისწავლა და ცხოვრობს სრულფასოვანი ცხოვრებით. თუმცა თუ გგონიათ რომ ორფეხა კატა დასასრულია, მაშინ რა სიტყვით 6-ფეხა კატაზე? ჩვენი შემდეგი გმირი დაიბადა 2 ზედმეტი თათით. ასეთი ანომალია 10000 კატაში ერთულინდება. ასეთ დროს კატისთვის გადაადგილება ძალიან რთულია, განსაკუთრებით მაშინ თუ კატა ქუჩაში ცხოვრობს. რამოდენიმე წლის წინ ქუჩაში მოხეტიალე 6-ფეხა კატას ყურადღება მიაქციეს მოხალისეებმა, რომლებმაც ონლაინ პროექტი გააკეთეს, რისი საშუალებითაც ოპერაციის თანხა მოაგროვეს. პირველი ოპერაცია მალევე გაუკეთეს, თუმცა ფუმფულა კატას კიდევ რამოდენიმე პრობლემა აქვს და წინ კიდევ 2 ოპერაცია ელოდება. ამის შემდეგ მოხალისეები მოძებნიან ოჯახს, რომლებიც ფუმფულა ცხოველს მხოლოდ გარეგნობით არ შეაფასებენ. ესეც ცნობილი ულფრედი. ალბათ ყველას ნანახი აქვთ ვირუსული ვიდეო, სადაც ბავშვი დედას ეკითხება თუ რა არსებაა მათ უკანა ეზოში. What the f**k is that? What the f**k is that, a f**king cat? Hey, don't f**king look at me like that, that's a weird looking f**king cat. Ma! Yo, there's a stray cat outside. ულფრედი არის სპარსული შინშილა. ის ცხოვრობს ლონდონში და პატრონები მასზე გიჟდებიან. მისი პატრონი ჯენა არასდროს ფიქრობდა შინაურ ცხოველის გაჩენაზე, მაგრამ როდესაც განცხადება ნახა, სადაც ამ ფუმფულა ცხოველს ყიდიდნენ, გულმა ვერ მოუთმინა და იყიდა. ასეთი უცნაური გარეგნობა გენეტიკური მუტაციის ბრალია. მას აქვს თავის ქალის დეფორმაცია და უსწორმასწორო ქვედაყბა, რომელიც დროდადრო კიდევ იცვლის ფორმას. მაგრამ ეს ყველაფერი ულფრედს საერთოდ არ უფრთულებს ცხოვრებას. როგორც ვეტერინარები ამბობენ, კატა ძალიან ჯანმრთელია. კატა სახელად ბონტი დაბადებიდანვე განსაკუთრებული იყო, მას აქვს ცხვირის დეფორმაცია, რის გამოც თავშესაფრიდან არავის მიჰყავდა, მაგრამ ერთ დღეს გამოჩნდა ოჯახი, რომლებმაც ეს საყვარელი კნუტი დიდი სიამოვნებით წაიყვანეს. სანქტ-პეტერბურგში 2016 წელს დაიბადა 2 იდენტური ტყუპი, მათ დაარქვეს აირისი და ებისი, ისინი ინტერნეტის ნამდვილი ვარსკვლავები არიან. ამ თოვლივით თეთრ კატებს აქვთ ჰეტეროქრომია, ორივე მათგანს ერთი თვალი სხვა ფერი აქვს. ამ საყვარელ კატებს არ მარტო უამრავი გამომწერი ხავთ, არამედ საკუთარი ლოგო და ბრენდიც აქვთ. 2000 წელს ფელინოლოგი ელენა ბირკოვა ჩაფიქრდა ახალი კატის სახეობის შექმნაზე. თავიდან ის მხოლოდ ხატავდა ისეთ კატებს, როგორიც სურდა რომ ყოფილიყო მისი გამოყვანილი ჯიში. უკრაინული ლევკოს შესაქმნელად გამოიყენეს სფინქსი და შოტლანდიური ფოლდის ჯიშები. პირველი კნუტი დედამიწას მოივლინა 2004 წელს და სახელად დაარქვეს ლევკო. კნუტი იყო თითქმის უბეწუდა, ჰქონდა პატარა მოტეხილი ყურები. ელენას იმდენად მოეწონა მისი შექმნილი კატის ჯიში, რომ გადაწყვიტა აქტიურად გაიორცელებინა. თუმცა იქამდე, სანამ ოფიციალურად არ დარეგისტრირდება ეს ჯიში, სამწუხაროდ მის მსოფლიოში გავრცელებას ვერ შეძლებს. თუმცა რუსეთში და უკრაინაში მათ კნუტებს აქტიურად ყიდულობენ. როგორ ფიქრობთ, რანაირი უნდა იყოს კატა, რომელიც ყველას მოეწონება? როგორ სტატისტიკა ამბობს, რაც უფრო უცნაურია კატა, მით უფრო მეტად მოსწონს ადამიანებს. უყურეთ ვიდეოს ბოლომდე და გაიგეთ ყველაზე ცნობილი კატის შესახებ, რომელსაც 100000-ობით ფანი ხავს, და ასევე ნახოთ ყველაზე ბოროტ კატას მთელს მსოფლიოში. ეს საყვარელი კატა, სახელად ჰემილტონი, პოპულარული გახდა მისი თეთრი ულვაშის გამო. როდესაც კატა ცნობილი გახდა, მისმა პატრონმა თანხის შესაწირად საიტი გააკეთა და მოაგროვა 1000 ცოტა თანხა, რომელიც ქველმოქმედებაში დახარჯა და არ უყიდა თავისთვის ახალი ტელევიზორი ან სხვა რაიმე ტექნიკა. ჰერმანის შესახებ ჟურნალებში დაიწერა 2016 წლის აგვისტოს. ის ცხოვრობდა კოპენჰაგენში. ჟურნალისტები მართლები იყვნენ, როდესაც დაწერეს, რომ მისი დაუწყება შეუძლებელია. მას თვალები მუდამ გახილილი აქვს თანდაყოლილი დაავადების გამო. მნიშვნელობა არ აქვს, ზინავს თუ თამაშობს, მისი თვალები მუდამ ღიაა. მას ინსტაგრამზე 19000 მეტი გამომწერი ხავს. მალევე მისი ფოტოებით სახალისო მიმების გაკეთებაც დაიწყეს. თუმცა სამწუხაროდ 2019 წლის მაისში ჰერმანი გარდაიცვალა. კატების ზომები მრავალფეროვანია. მთავარია პატრონს როგორი უნდა, პატარა და საყვარელი თუ ისეთივე დიდი, როგორი კატებიც აფრიკაში ცხოვრობენ. ან რა სიტყვით რაღაც ჩუალედურზე. აი მაგალითად, ამ კატას გულის სიღრმეში შეიძლება რომ ვეფხვია. 2018 წლის მაისში ის ოფიციალურად გახდა გინესის წიგნის რეკორდსმენი, როგორც ყველაზე გრძელი კატა მსოფლიოში. მისი სიგრძე 120 სანტიმეტრია. მშობლიურ იტალიაში კატა ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს და ყოველი სტუმარი ან საერთოდ გამგველი ეფერება და საჭმელს აჭმევს.
გაიცანით, ეს ვენერაა, კატა, რომელსაც ორი სახე აქვს. მას არანაირი ანომალია არ აქვს. კაფიო განსხვავება მხოლოდ თავზე აქვს. ნახევარი ციტური სახეა, ხოლო ნახევარი შავი. თვალებიც კი სხვადასხვა ფერი აქვს. როდესაც ხალხი შემთხვევით მის ფოტოს ნახულობს, რატომღაც ყველას გონია, რომ ეს ფოტოშოპია. არადა რეალურად ეს კატა უკვე დიდი ხანი არა ზედამიწაზე ცხოვრობს. ის დაიბადა 2009 წელს. ახლა კი დროა გაგაცნოთ ყველაზე ბრაზიანი კატა, სახელად მანული. ამ კატების საცხოვრებელი არეალი საკმაოდ დიდია. ამ კატებს შეხვდებით ციმბირის სამხრეთში, ცენტრალურ და შუა აზიის რეგიონებში, ასევე კავკასიის, მონღოლეთის, ავღანეთის, პაკისტანის, ჩინეთის და ტიბეტის დასავლეთ რეგიონებში. ზრდასრული კატა აღწევს 9 მეტრამდე, ხოლო წონაში 3 კილოგრამს იწონის. ერთი შეხედვით ის ძალიან ჰგავს შინაურ კატას, მაგრამ რეალურად ის ძალიან ფიცხი და აგრესიულია. ხალხთან ურთიერთობა ძალიან არ უყვარს. ურჩევნია მარტო სული ცხოვრება ჰქონდეს. წელიწადში მხოლოდ ერთხელ ნახულობენ სხვა კატებს, რათა შთამომავლობა გააგრძელონ. მანულები წითელ წიგნში არიან შეტანილები. ველურ ბუნებაში სულ 15,000 კატაა დარჩენილი. მათი მთავარი მტრები არიან მგლები, ბუები, მელიები და სხვა დიდი ზომის მტაცებლები. ამ კატებზე ნადირობა ყველა ქვეყანაში აკრძალულია. კვლევარების თქმით, ველურ ბუნებაში კატები 12 წლამდე ცოცხლობენ, ხოლო ზოოპარკის პირობებში 15 წლამდე აღწევენ. პირველად მანული ზოოპარკში გამოჩნდა 1960 წელს. მიუხედავად იმისა, რომ მანულები და ადამიანები ერთად ათასობით წელი არა ცხოვრობენ, მათი მოშინაურობა ვერ აუნიშნეს. ამით ვიდეო დასასრულს მიუახლოთ. კომენტარებში დაწერით, ისურვებით თუ არა, რომ სახლში შინაური მანული ყოლოდათ. ასევე მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. მე კიდროები დაგემშვიდობებით. ნახვამდის.